Salami. Azi arva ravila parako ekhla. Ah, okay. Azi arva ravila parako ekhla chven var Tbilisi openair-ze da mitresos 3 tsuti tu ilaparakeb gadamulad mashin gazlot lutso. Minda mogitsodot rom aravis ar damorchilet daikidot qolaperi politika qolaperi da gaaketot is rats tken gindat gaaketot qolaperi rats gindat aravis ar daemonot da minda tsaiikitkhot ekha chem lexi pasha ar aris arsat pasha su qolgan aris pasham daadga kveqana samavebis talkhi khalkhi ara rato khalkhi ar arisa kai tavidan davitsqeb okay Паша არ არის არცად, ფაშას თუ ყველგან არის, ფაშამ დაარგა ქვეყანა სამაურების თალხი, თალხი აღმერთებს ფაშას, ფაშას არ უყვარს ხალხი, ფაშა სიყვევას აგინებს, ფაშა გადადის ნაპირებს, ფაშას არ ახავს ქათამი, ფაშას არ უყვარს ატამი, ფაშა არავის არისებს, ფაშა არავის დაინდობს, ფაშა სიყვევას აგინებს, ფაშა გადადის ნაპირებს ჰავე ფაშა, ფაშა, ფაშა დამაუწყე ჩემი ლექსი და მინდა კიდე ვილაპარაკო რაღაც რაღაცეები არ ვიცი რა ვილაპარაკო აზე არ ვარ რა ვილაპარაკო ეხა ჩემი მეგობრები არ ვარ აქ ვიყურებენ მე კიდე ერთი ლუდის გამო სამი წუთი უნდა ვილაპარაკო და არ ვიცი რა ვთქვა კიდე რა გითხრათ გეუბნებით იმას რომ არავის არ დამორჩილეთ დაიკიდოთ ყველაფერი რაც რამეს ნერვებს გიშლით რაღაც არ ვიცი რა აზე არ ვარ რა ვილაპარაკო ხო და მოკლედ დაიკიდეთ რა ყველაფერი პოლიტიკას დაიკიდეთ ცოტა ხანი თავისუფლებით დატკბით გადით ბუნებაში წვიმაში იქნიეთ ფეხები ხელები იზეიმეთ რა ვიცი ყველაფერი კარგი ყველაფერი ცუდი დაივიწყეთ და გადადგით ნაბიჯი რომ თქვენი ცხოვრება უკეთესი გახდეს არ გახდეთ მონები არ გახდეთ ვიღაცის ჩმორები და დაიკიდეთ რა მოკლედ ესე იგი ჩვენ გვინდა რომ ხა დღეს გავერთოთ კარგად და გამოგდის ალბათ ეს ვერთობით მშვენივრად და ეხა კიდე ერთი წუთი დამრჩა რამეს ვილაპარაკებ არ ვიცი რას ვილაპარაკებ და ბლა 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 მინდა კიდე რამე ვილაპარაკო მაგრამ არ გამომდის და რამდენი წუთი დამრჩა არ ვიცი ბა ხო და აჰა ასე შემდეგ რა რა ვიცი არ ვიცი რა ვიცი არ ვიცი ლაშა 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 ხო და მოკლედ ეხა ერთხელს მომცემენ ნახევარ წუთში და გამიხარდება და კარგად ვიქნები და თქვენს ესე იყავით გირჩევთ გადით ბუნებაში წვიმაში და რავი დატკვით თავისუფლებით ცხოვრობით დაანებეთ პოლიტიკას თავი დაანებეთ ყველაფერს თავი თქვენ ხართ ინდივიდუალური ადამიანები და თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენი ქვეყნის მომავლისთვის და თქვენი ქვეყნის მომავალი არ უნდა იყოს ისე როგორც 70 წლის წინ იყო უნდა იყოს უკეთესი და უკეთესი და ასე შემდეგ რა ვიცი დაიკიდეთ და მოგონი სამი წამი დამჭა 2 1 და მოიგე ლუდი